უკვე არაერთხელ აღნიშნეთ, რომ ახალი მოწვევის უმაღლესი საბჭო 4 პარტიისგან დაკომპლექტდება. ესენია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი. ამ პარტიების წარმომადგენლებს დღეს დიანა თურმანიძე ესაუბრა. არჩევნების შედეგების მიხედვით აჭარის უმაღლეს საბჭოში 5%-იანი ბარიერი 4 პარტიამ გადალახა. დღეს ჩვენ ამ პარტიის წარმომადგენლებს ვესაუბრეთ და იმ პროცესების შეფასება ვთხოვეთ, რომელიც კენჭისყრის დღეს და შემდგომ პროცესებს ეხებოდა. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს შემოგთავაზოთ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პროპორციული სიის მე-6 ნომრის ვლადიმერ მგალობლიშვილის კომენტარი. მგალობლიშვილი დარწმუნებულია, რომ ქართულ ოცნებას უმაღლეს საბჭოში საკონსტიტუციო უმრავლესობა ეყოლება. იყო დაშვება, რომ შესაძლებელია მეორე ტური ყოფილიყო, იმიტომ 50%, ეს არის ძალიან მაღალი ბარიერი. ეს იყო ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მშვიდი არჩევნები, ჩვენთვის ეს არის შედეგიანი არჩევნები, ამ არჩევნების შედეგად თუ დარჩება მეორე ტური, ორივე ტურის შედეგად ჩვენ აჭარის უმაღლეს საბჭოში მოვიპოვებთ დამაჯერებელ გამარჯვებას, გვექნება საკონსტიტუციო უმრავლესობა, დავაკომპლექტებთ აჭარის მთავრობას და მოკლედ განვახორციელებთ ყველა იმ დაპირებას, შევასრულებთ, რაც ჩვენ აღმრჩეველს დავპირებთ. ოპონენტებისგან განსხვავებით 2016 წლის 8 ოქტომბრის შედეგებით უკმაყოფილოა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. პარტიაში ვარაუდობენ, თუ დაფიქსირებული დარღვევების რაოდენობის გამო გარკვეული უბნების მონაცემები ბათილად გამოცხადდება, მათ გამარჯვების შანსი კიდევ ექნებათ. უნებრივია, ეს შედეგები არ არის ის რეალობა, რაც უნდა და მოსახლეობას, ეს არასახავს ზუსტად და სრულად იმ მონაცემებს, იმ სურვილს, რაც ჰქონდა ჩვენს მოსახლეობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ჯერჯერობით დავაგვექნება ყველა იმ ინსტანციაში, სადაც სამართლებრივად შესაძლებელია გაბათილება ისეთი უბნებისა, სადაც იყო დარღვევები დღის განმავლობაში და ასევე უბნებისა, სადაც რა თქმა უნდა შედეგი და ბალანსი არ მოდის საარჩევნო უბანში. არჩევნების შედეგებით უკმაყოფილოა ბლოკი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლები. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის გიორგი ცინცხილაძის განცხადებით ქვეყანაში ჩატარებული ბოლო ორი საპრეზიდენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს მათ გაცილებით მეტი ხმა მიიღეს ვიდრე ამ ეტაპზე. აშინებს ხელისუფლებას დღეს ლიდერი, რომელიც ჩვენ აკავს, ხალბატონი ნინო ბურჯანაძე. დღეს საქართველოში ესეთი საერთაშორისო ფართომასშტაბიანი ლიდერი არავის არ აკავს, პოლიტიკოსია და აქედან გამომდინარე ეს აშინებს კიდევ ერთხელ ვამბობ ოპოზიციასაც, ხელისუფლებასაც და მომავალში ჩვენ არანაირ იმეს არ უკარგავს, ბრძოლას ისევ და ისევ აგრძელებთ. აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებლად პარლამენტში და უმაღლეს საბჭოში აუცილებლად ვიქნებ. დღეს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებს. პროცენტული მაჩვენებლით აჭარაში ამ პოლიტიკურ გაერთიანებას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემდეგ მესამე ადგილი უკავია.